თბილისში სააქციო საზოგადოება ელმავალმშენის ქარხნის ბაზარზე უნიკალური ელმავალი შეიქმნა, რომელიც როგორც ტექნიკური მახასიათებლებით, ასევე დანიშნულების კუთხით სრულიად განსხვავებული პროექტია. ელმავალის უნიკალურობა მის კონსტრუქციაშია, როგორც გვიხსნიან მისი შემქმნელები, რომლის მართვაც მიკროპროცესორული და წნევის ძრავის მეშვეობით ხდება. ამ პროექტის შესრულებას მნიშვნელოვანი როლი ენიჭება სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით და დეტალები შეგვიძლია უკვე თათია ჩაძის სიუჟეტში ვნახოთ. Თბილისში სააქციო საზოგადოება ელმავალმშენებლის ქარხნის ბაზაზე უნიკალური კონსტრუქციის ახალი ავტომატიზირებული ელექტრონული მართვით აღჭურვილი ელმავალი შეიქმნა. შეკვეთა სააქციო საზოგადოებამ ქართველი და უზბეკი პარტნიორებისაგან მიიღო, რომლის დაპროექტება მშენებლობა 2019 წლის გაზაფხულზე დაიწყო. ახალი ელმავალი ქარხნის ბაზაზე შექმნილი ელმავლებისაგან როგორც ტექნიკური მახასიათებლებით, ასევე დანიშნულების კუთხით სრულიად განსხვავებული პროექტია. უნიკალურობა მის კონსტრუქციაშია, რომლის მართვაც ხდება მიკროპროცესორული და წნევის ძრავის მეშვეობით. ელმავალი ბორტ კომპიუტერით იმართება და სრულიად ავტომატიზირებულია. თვითონ ძრავის მართვა კი სიხშირის მეშვეობით ხორციელდება. 2009 წლის 19 წლის გაზაფხულზე დაიწყო პროექტირება. პარალელურად დაიწყეთ პროექტირებასთან ერთად მშენებლობა. წარმატებით გაიარა გამოცდა. ფაქტიურად არის პირველი ინოვაციური პროდუქტი, რომლის მართვა ხდება, წევის ძრავების მართვა ხდება მიკროპროცესორული მართვის და წევის ძრავების გარდამსახვევის მეშვეობით, რომლებიც იმართება ბორტ კომპიუტერის საშუალებით. ელმავალი პირველია, რომელიც მძიმე მრეწველობისათვის შეიქმნა და მისი დანიშნულება სამთო გამამდიდრებელი კარიერებიდან ტვირთის გადაზიდვა იქნება. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის ელმავალმშენებელ ქარხანას საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს და ამ დროის განმავლობაში მოცულობითი და მნიშვნელოვანი პროექტებით შეუსრულებია, ასეთი მასშტაბის პროექტი 1929 წლიდან მოყოლებული პირველად შეიქმნა. ქარხნის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ შექმნილი სახალფასო დავალიანებისა და არც თუ ისე სახარბიელო პირობების გათვალისწინებით დაკვეთა მნიშვნელოვანი იყო, რომელმაც მათი სოციალური მდგომარეობა მკვეთრად გაუმჯობესა. ეს აჩვენებს, რომ არსებობს პოტენციალი და ჩვენ შეგვიძლია ბევრად უფრო სერიოზული პროექტებიც ავითვისოთ. ჩვენ გავიარეთ ბევრი ციდუჭირე, გაჩერება იყო, უხელფასობა, რომელმაც გაიარა ჩვენს ოჯახებზე, მაგრამ ამ პროექტის მოძიებამ მოგცა შესაძლებლობა გამოვიწოროთ ჩვენი სოციალური მდგომარეობამ. მე პირადად ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს პროექტი შეიქმნა, დაიწყეს ჩვენ მუშაობა. ამდენი თვის განმავლობაში ჩვენი ოჯახები კმაყოფილები არიან, უზრუნველყოფილები არიან, არანაირი, რო ვთქვათ, ასეთი სიდუხჭირე და ისეთი სოციალური გაჭირვება აღარა გვაქვს, რაც ჰქონდა აქამდის. უმშევროვის პერიოდში რომ აისახელოდა ჩვენ ოჯახებზე, ვიდიოდი სხვა სამსახურებში, აი ეს რაც გიყვარს ის საქმიანობა, რასაც ვაკეთებთ და აი როგორ რითაც მაგალითად მთელი ცხოვრება მოვდიოდით და ვაკეთებდით ეს საქმე და ეს ისევ ისე იმ წყობში ჩავდექით და ვაკეთებთ ჩვენ საქმეს, ძალიან მე პირადად მართლაც მოხარული ვარ. მნიშვნელოვანია ისიც, რომ აღნიშნული პროექტი სრულად ქარხნის ქართველი კონსტრუქტორების, ინჟინრებისა თუ მუშა მოსამსახურეების მიერაა შესრულებული, რაც მათ კვალიფიციურობასა და კომპეტენტურობას კიდევ ერთხელ ადასტურებს. უკვე დღეისათვის გვაქვს სასიხარულო ინფორმაცია, რომ დაწყებული საქმე, რომელიც აქტიურად იქნა დაწყებული 9 თვის უკან, დღეს უკვე სერიოზულ პროდუქციად იქნა და კარიერული ელმოვალი მზად არის. ამასთან დაკავშირებით შემიძლია საკმაოდ სიხარულით და სიამაყით თქვა, რომ ეს აგრეგატი ელმოვალი მთლიანად არის ქართული პროდუქტი. ეს პროდუქცია საქონელი გახდება ჩვენი საწარმოსათვის პირდაპირ, ასე ვთქვათ, თავიდან გაცოცხლების საშუალება და უკვე გაჩნდა იმის იმედი, რომ თანდათან დაიბრუნებს ჩვენი საწარმო ძველ სახესაც და ბევრ ახალს შეიძენს იმის გათვალისწინებით, რომ სამუშაოს მოცულობა გაიზრდება, შემოსავალი გაიზრდება. უნდა აღინიშნოს, რომ პროექტი გრძელვადიანია. დამკვეთებმა იზრუნეს იმაზეც, რომ ინტერესი და თანამშრომლობის გაგრძელების სურვილი უკვე ევროპის ქვეყნებიდანაც ყოფილიყო, რაც დამატებით სამუშაო ადგილების შექმნის გარანტიაა.